Tilamši dobisat, cu un urept curier servasa adze. Sakartvel Evrokavshiris tsevrobis kandidatis statusis misaghebat ganatskhats dres ofitsialurats aradgens. Sam shesakheb ganatskhadeba kartul otsnebis tamshdomarem sagangebo briefingze gaaketa. Damatebi detalebze ki Irakli Kobakhidze mukve ghamis kurieris etershi isaubra. Misit kmit akhla sakartvelos shansebi gazrdilia da akhali shesadzleblobebis perspektiva arsebobs. Sakartvelo moutsodebs Evrokavshiris strukturebs Tbilisis ganatskhadis sagangebo rezhimshi ganikhilon. Kobakhidze varaudobs rom Ukrainisa da sakartvelos mzgavsat analogiu gadatsqvetilebas miigeb. Acădan găum din are daitzco bunebruia consultație bie gana scătan tagavșerebt. Bunebruia este găxtam tavare astcat stimulatori am țione gădat scotelebis. Rătcoanda bunebruia maris cascat belim sătusrum sabolot sacarlo găxte seuro găvșeris seuro icuegana. Escola per gzeldeba samușa per gzeldeba axlas palam încicani xileba canom proiecte birom lebit sustat. Eurocavșirtan sacarlos da axlobas ucavșirdeba standardecton da axlobas ucavșirdeba. Sări modumi procese. Tumtza imedi coaxura maximura tachcardeba sabolot jamșii sacarlos seuro eurocavșirși. Țuani tăromat gelebi rogor tăurobis asupra palamedit tăromat gelebi mici mușaops. Ușolot eurocavșiris tema se isini. Ასევე გამგზავრებიან რა თქმა უნდა ბრიუსელში და მაქსიმალურად ინტენსიური კონსულტაციები იმისათვის რომ ჩვენი ეს განაცხადი გახდეს საბოლოო ჯამში წარმატებული და პერსპექტივა ძალიან დიდია. ასე მგონია, ეს არის ჩემი პირადი ვარაუდი. უკვე ასეთ ვითარებაში, როდესაც უკრაინას აქვს უკვე განაცხადი წარდგენილი და ახლა უკვე საქართველოს წარდგენს განაცხადს, ალბათ ტრიოს წევრი მოლდოვაც მიიღებს ალბათ უკვე ანალოგიურ გადაწყვეტილებას. Საკუთარი დამოკიდებულება საქართველოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით ღამის კურიერში დააფიქსირა ოპოზიციამაც. Პოლიტიკოსები ამ მიმართულებით ერთიან აზრზე არიან და თვლიან, რომ ახლა რეალური შედეგისთვის კონკრეტული ქმედებაა საჭირო. Ეს სახელმწიფოებრივი საფეხური ახლა ჩვენ წინაშე რა. Თუ არ ვისწავლეთ ერთმანეთთან თანამშრომლობა და მარტო ზიზღით თუ ელაპარაკეთ ერთმანეთს და სიძულვილით, მარტო პარტიული ჭუჭრუტანიდან თუ უყურეთ ერთმანეთს, ვერ წავალთ წინ. Არის საკითხები. Ari momentebi, roca ert mushtat unda shevikrat. Eurokavshirshi gatsavrianeba gvinda, qvelam unda vtkvat absoluturat ro gvinda. Chven ze aktivurebi var tamashi, age 19 aprilis dokumenti gvak shevasulot, qvela isakitqi sasamartkhoze rats aris da sva sakitqebze rats aris da dachkarebuli gatsavrianeba khelshi gvijiravs. Qvela miesalma, magram akhla amas unda movaqolot nabijebi. Ofitsialuri delegatsia ertat qvela partiis sarumadgeneli unda chavides Brusselshi. Rat unda amas laparaki. Unde David scot mușcăuba individualul at cu echipa unde unde va ține într-o chelă ertiani vartan. Amu plire boli mai sure gătuia. Te solidaro bis nici nu gătuia. Georgi Vasadze, Ucrainul armistice. Solidaro bis nici nu tu. Es mi-a nici nevz garcoți. El at cu un chartul obas. Am tel mokme de bepsi. Ara, mă gătuit solidaro. Obațari at cu un amagram. Am să controlăm gămșe puncte zero. Să mi-ți am zgadat la. Poți tăm om cesa jobia dar arată. Să și om cesi mi-ți ruitați băle gradavat judebi. Am să controlăm și punctele. Zera da, îmi adăm ianet biscă da, până când bucuană și doți avirept monetele obas. Cartul ăsta nebis chiar suplebă Eurocavșiris Eurobis candidatii statusis misaghebat ganat xatzaketeps mim dinare maulene socialur xelși ehmianeba Sakartvelos vicepremieri, sagareu sakmeta ministri. Miveselmebi Sakartvelos mtavrobisa da martveli partiis gadatsqvetilebas Eurocavșirshi gatsavrianebastan dakavşirebit ganat xadi shetanis shesakheb, rats zarmoadgens eurointegratsiis gzaze gadadgmul gabedul nabich tsers David Zalkaliani. Ჩვენი გზა ევროპისკენ შეუქცევადია. Საქართველო იმსახურებს ევროპული ოჯახის წევრობას. Ეს კი თბილისის მერის ტვიტერზე გამოხმაურება. ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით საქართველოს განაცხადი ნიშნავს ჩვენს ისტორიულ არჩევანს, წერს კახი კალაძე. Ახლა კი ის თუ რა ხდება უკრაინაში. Აფეთქებები იყო მთელი ღამის განმავლობაში კიევის სხვადასხვა უბანში. Ვრცელდება ინფორმაცია Ucrainis tavdatsis saministros mimdebulebis miliari saraketo dartmis shesakheb, romelits samkhretis Kinigzis sadgurtan akhlosa. Ukrainis dedakhalakshi gangashis signali akhlats ismis. CNN-is informatsiit ukrainelobma kontroli dakarges khalak Khersonze. Apetkebebi ko Kharkovshi, Rusetis zalebma Yerishi miitanes khalakis territoriuli tavdatsis shtabze. Ch'urvebi mokhda skolebs, maghaziebsa da eklesias. Kharkovshi dabombebis dros daiguba EUTOS specialuri monitoringis misiis erti tsevi. Tsvarple moqva satskhorobel korpuse sahaero dartqmas khalak Izumshi. Bolo monatsemebit daguqulia 8 adamiani, mat shoris 2 bavshia. Randomne saatit adre Yerishi sambizne bunebrivi aeris musadeni iqo, ris gamots 40000-amde mosakhle bunebrivi aeris gareshe darcha.
Amis განმავლობაში Gangaši, Signalis, Hmaismoda, Hmelnitskshi, Zhitomirshi, Milukayevshi, Chernigovskshi, Cherkasskshi, Zaporozhyeshi, Odessasa da sva olkhebshi. Pentagonis ganchadebit Kievtan akhlos mqopi 64 kilometrian rusul kolonas bolo 36 saatis განმავლობაში progresi arkonia, mat saqvavis natsilebisa da saqvebis problema akt. Ucrainului dazurus informații, Putin mai șesat zlua hual, telecuernis mai ștabit sau mare mdgomareba, da sa alotau mobilizația gamu atshatus. Cu iagamit gărcel de Ucrainis prezidentis Smorgi Mimartua, Volodymyr Zelenski, Rusetis Heli Suplebas, Kida Vertchal, Mouto da Șecuito Somida, Dauhonoblu, Datovos Ucrainis teritoria. Prezidenti Gairus Generalului Asamblei Smier Mirebul, rezoluția Sackamu Ahmaura. Bolo cuiras Ucrainam tris gegme bideam schruia. Gegme romelit slebis განმავლობაში მუშაობდებოდა da detalepsi iqo gatvlili lachrulat da chvenieris mimart zizghis ponze. Aseve nebismieri adamianis mimart vinc tavisuflebas esrafis. Magram chven mteri shevacheret da sakadris pasughs vcemt. Chveni jariskatsebi, chveni mesazghroebi, chveni territoriuli datsva, ubralo fermerebi, mters qovelghiurat dit zians aqeneben. Rusi jariskatsebi ki mkholod ertsi meorebel. Ver gaugiat ratom ariane ak. Ucrainelebo titoeul ma ocupantma unda itsodes rom isini ak veraperis miigeben. Veravis moisqidian, rats ar unda meti jariskatsi da samkhedro tekhnika gamogzavnon. Es matvis araperis shetsvlis. Ert kuirashi mat ukve khavt 9000 daqupuli jariskatsi. Dghes saertashvilo partnerebsa da antisaumari koalitsiis tsevrebs vesaubre. Amastam nishnelovani gadaqvetileba miigo gaeros usaptqvebis sabchom, romlis 141-ma tsevrma kveqanam rusets moutsoda da uqovnebliv datovos ukrainis territoria. Rusets ki mkhari mkholod 4-ma kveqanam dauchira. Chrdilovet Koream, Eritream, Siriam da Belarusma. Eseni arian Rusetis megobrebi, sva arts arasdros eqoleba im kveqanas, romelmac mshvidobashi tskhovreba aritsis. Shetsqvets tu ara Ruseti tsetsxs ar aris gamrutsquli am kitkhvas pasuxi dges gaetses. Savaraudot molaparakebis meore raundi rus da ukrainel mkhareb shoris ramdenime saatshi unda gagzeldes. Shekhodrashi monatsileobistvis ukrainulma delegatsiam Kievi ukve datova. Tumtsa sats shedgeba molaparakebebi utsnobia. Manamde shekhodres adgilat Ukraina Belarusis sazgvarze mdebare khalaki Belovetski sakhldeboda. Tumtsa es informatsia guianghami David Arakhamiam sotsialo kselshi uarqo. Mkhareb shoris pirveli raundi romelis ushedego dasrulda 28 februals. Შეერთებული შტატები რუსეთს დამატებით სანქციებს უწესებს. Საუბარია თავდაცვის სექტორზე. ამერიკის სახელმწიფო მდივნის განცხადებით, საერთაშორისო ჰუმანიტარული კანონის დარღვევის გამო შეზღუდვები შეეხება კომპანიებს, რომლებიც ამზადებენ საბრძოლო თვითმფრინავებსა და სხვადასხვა ტიპის საბრძოლო მასალებს. Ასევე სანქციები დაწესდება ექსპორტის კონტროლზე, რომელიც მიმართულია ნავთობის გადამამუშავებაზე, რაც რუსეთის შეერღებული ძალების მნიშვნელოვანი მხარდაჭერის წყაროა. ანტონი ბლინკენი სანქციების დაწესებაზე საუბრობს ბელარუსისთვისაც. Რუსეთის თავდაცვის სექტორზე ვაწესებთ დამატებით სანქციებს. Კომპანიები, რომლებიც ამზადებენ საბრძოლო თვითმფრინავებს, სხვადასხვა ტიპის საბრძოლო მასალებს, მათ შეეზღუდება წარმოება, რადგანაც ისინი არღვევენ საერთაშორისო ჰუმანიტარულ კანონს. ჩვენ ლუკაშენკოს მართველობაზეც გსურს გავაკეთოთ კომენტარი. მათაც დაეწესებათ სანქციები. Ჩვენ შევზღუდავთ ბელორუსიის ექსპორტის მიმართულებას. Მის რეჟიმსაც ექნება შედეგი და ჩვენ გავცემთ საკადრის პასუხს. Ეს არის პუტინის ომი, ეს არ არის რუსი ხალხის ომი და ეს დღითი დღე უფრო ნათელი ხდება, რომ რუსეთის მოსახლეობა ამ ყველაფერს ეწინააღმდეგება და ის სამხედროები, რომლებიც გაიწვიეს უკრაინაში, მათ წარმოდგენა არ ჰქონდათ, რატომ მიდიოდნენ. Მათ ეგონათ, რომ წვრთნებზე მიდიოდნენ. Ახლა მე მინდა გავაჟღერო რუსეთის მოსახლეობის მესიჯი. Მე არ ვიცი, ისინი მოისმენენ თუ არა ჩემს სიტყვებს. Ჩვენ ვიცით, რომ თქვენ არ გსურთიყოთ ნაწილი და მონაწილე ამ ომის. თქვენ როგორც უკრაინელებს, როგორც ამერიკელებს, თქვენ გაქვთ იგივე მისწრაფებები: კარგი სამუშაო ადგილი, სუფთა წყალი, ბუნებრივი აირი, საშუალება, რომ თქვენ შვილებს მისცეთ საუკეთესო განათლება. რატომ უნდა ხდებოდეს ასე? Რატომ შეიძლება იფიქროთ, რომ პუტინის აგრესია ამ ყველაფრის მიღწევაში დაგეხმარებათ? ეს ასე არ იქნება. ჩვენ იძულებულნი ვართ, რომ დაუწესოთ რუსეთს სანქციები. ეს სანქციები არ არის მიმართული თქვენსკენ, ეს სანქციები მიმართულია იმისკენ, რომ პუტინმა შეაჩეროს ეს აგრესია. ხვალმივე მგზავრები ბრიუსელში, შევხვდები ჩვენს მოკავშირეებს ნატოდან, დიდი შვიდეულიდან და ასევე ევროკავშირიდან. ჩვენ განვიხილავთ იმ უპრეცედენტო ნაბიჯებს, რომლებიც გადადგეს უკრაინის მხარდასაჭერად. Იმ შემთხვევაში, თუ დავდასხმა მოხდება ნატოს წევრ ერთ-ერთ ქვეყანაზე, ეს ნიშნავს იმას, რომ ნატოს ყველა ქვეყანას დაესხნენ თავს.
და მორიგი სანქციების შესახებ BBC-ს ინფორმაციით SWIFT-ის საბანკო სისტემა მიიღო გადაწყვეტილება 12 მარტს მათი გლობალური ქსელიდან 7 რუსული ბანკის გათიშვის შესახებ. Რამდენიმე დღის წინ დასავლური ქვეყნები შეთანხმდნენ, რომ საერთაშორისო გადახდის სისტემიდან ზოგიერთი ძირითადი ბანკი გამორიცხონ. SWIFT-ის 200-ზე მეტ ქვეყანაში ათასობით ფინანსური ინსტიტუტი იყენებს SWIFT-ს, ახალ სანქციებს პარალელურად აწესებს კანადაც, შეზღუდები რუსული კომპანიების გაზპრომისა და როსნეფტის აწარმომადგენელს შეეხება. Სანქციების მიზანი ომის შეწყვეტისთვის რუსეთის ხელმძღვანელობაზე ზეწოლის გაძლიერება. Დამატებით 4 რუსულ ბანკს, მათ შორის ვითიბის აქტივებს გაუყინავს იაპონიის მთავრობა. Მსოფლიო ბანკი კი რუსეთსა და ბელარუსში ყველა პროგრამას აჩერებს. Რუსეთის სამხედრო აგრესიის მხარდაჭერის გამო დასავლეთი სანქციებს აქტიურად უწესებს ბელარუსსაც. ევროკავშირის სანქციები ბელარუსის 22 სამხედროსა და ოფიციალურ პირებს შეეხება. Ასევე შეზღუდები დაწესდება ექსპორტზე. Სანქციებით აიგრძალება ფართო სპექტრის ტექნიკის, მათ შორის ბირთვული რეაქტორების გაყიდვა. Აიგრძალება ორმაგი დანიშნულების, საქონლისა და ტექნოლოგიების ექსპორტი ბელარუსში, რამაც შეიძლება ხელი შეუწყოს ბელარუსის სამხედრო ტექნოლოგიურ და თავდაცვის განვითარებას. Ახალი სანქციები ეხება ევროკავშირიდან მანქანების ექსპორტს ბელარუსში. ევროკავშირი ასევე ამზადებს სექტორულ სანქციებს, რომელიც ფოლადსა და ხეზე მუშაობას შეეხება. Შეერთებული შტატების სანქციებით კი ბელარუს ტექნოლოგიური საქონლის იმპორტის შეჩერება მოუწევს. Ასევე ამერიკისგან შეზღუდვები დაუწესდებათ იმ სუბიექტებს, რომლებიც მხარს უჭერენ რუსეთისა და ბელარუსის სამხედროებს. Ucrainenii მიმდინარე მოვლენებზე ისაუბრა NATO-ს გენერალურმა მდივანმა ისლანდიის პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის დროს. Იენს სტოლტენბერგის თქმით, NATO უკრაინაში საბრძოლო მოქმედებებში არ ჩაერთვება, თუმცა ალიანსი უკრაინის მთავრობას სამხედრო, ჰუმანიტარული და ფინანსური დახმარებით უზრუნველყოფს. NATO არის 30 სხვადასხვა სახელმწიფოს გაერთიანება ატლანტიკის ორივე მხარეს, სხვადასხვა ისტორიითა და გეოგრაფიით. Ეს ჩვენი სიძლიერეა. Გასული კვირებისა და თვეების განმავლობაში ჩვენ მნიშვნელოვნად გავზარდეთ ჩვენი წარმომადგენლობა აღმოსავლეთ ფლანგზე. Ჩვენ გავზარდეთ NATO-ს საპასუხო ძალების მზადყოფნა. Ჩვენ გავააქტიურეთ NATO-ს თავდაცვის დანახარჯები. Ასე რომ ახლა ჩვენ შეგვიძლია უფრო მარტივად გავზარდოთ ჩვენი სამხედროები ევროპაში. NATO უზრუნველყოფს მნიშვნელოვან მხარდაჭერას უკრაინისთვის. Ჩვენ არ ვართ და არ ვიქნებით კონფლიქტის ნაწილი. NATO არ იქნება წარმოდგენილი უკრაინის მიწაზე მისი ჯარებით. Ჩვენ არ ვიქნებით უკრაინის საჰაერო სივრცეში. Თუმცა ჩვენ მხარს უჭერთ უკრაინის მთავრობას სამხედრო, ჰუმანიტარული და ფინანსური დახმარებით. Უპრეცედენტო მხარდაჭერა 141-ის წინააღმდეგ გაეროს გენერალურმა ასამბლეამ რეზოლუცია სახელწოდებით აგრესია უკრაინის წინააღმდეგ მიიღო. Დიპლომატებმა დაგმეს რუსეთის შეჭრა უკრაინაში და მოითხოვეს რუსეთისგან დაუყოვნებლივ გაიყვანოს ჯარი უკრაინის ტერიტორიიდან. Რეზოლუციას მხარი არ დაუჭირეს რუსეთმა, ბელარუსმა, სირიამ, ჩრდილოეთ კორეამ და ერიტრეამ. Rezoluțiași natkvame, rom garus generalului asamblea gmops Rusetis 24 februarie gadaçqvetileba specialuri samkhedro operatsiis shesakheb Ukrainashi da gamokhatav seriozul sheshpotebas koganashi arsebul mdgomareobastan dakavshirebit. დღეს ჩვენ მოვუწოდეთ რუსეთს, რომ შეწყვიტოს საკუთარი გაუმართლებელი ომი. Ჩვენ მოვუწოდებთ რუსეთს, რომ პატივისცეს უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს. Ჩვენ ასევე მოვუწოდებთ უკრაინის კიდევ ერთ მეზობელს ბელორუსს, რომ შეწყვიტოს ომის მხარდაჭერა და შეწყვიტოს საკუთარი ტერიტორიის გამოყენება იმისთვის, რომ ეს აგრესია კიდევ უფრო გაღვივდეს. დღეს ჩვენ ვდგავართ ერთად, რათა პასუხისმგებლობა დავაკისროთ რუსეთს საერთაშორისო სამართლის დარღვევისთვის და პასუხი გავცეთ ადამიანის უფლებ ების ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში უპრეცედენტო დარღვევისთვის. Რუსეთმა დაბომბა საცხოვრებელი შენობები, რუსეთმა დაბომბა რელიგიური თავშეყრის ადგილები, საავადმყოფოები, ბაღები და მისმა თავდასხმებმა გამოიწვია არაერთი ადამიანის უსახლკარო დარჩენა. Მინდა რუს ხალხს გადავუხადო მადლობა, რომლებიც აპროტესტებენ ომს. თქვენი ლიდერები გატყუებენ. დატოვეთ ტერიტორია პროტესტის ნიშნად. Თითქმის ერთი კვირა უკრაინა იბრძვის ბომბების და რაკეტების ქვეშ, მტრების პირისპირ. Რუსები მოვიდნენ უკრაინის მიწაზე არამხოლოდ ჩვენს მოსაკლავად, არამხოლოდ ჩვენი კურსისა და პრიორიტეტების შესაცვლელად, ისინი მოვიდნენ, რათა უკრაინას წაართვან არსებობის უფლება. Ისინი მოვიდნენ უკრაინის პრობლემების გადასაჭრელად, როგორც ამას გარკვეული პროპაგანდისტები ამბობენ. Უბრალოდ შეჩერდით და დაფიქრდით, გაგონებთ თუ არა ეს სიტყვები რამეს. 80-მეტი წლის წინ სხვა დიქტატორმაც სადა სხვა ხალხის პრობლემების მოგვარება. Ის დამარცხდა, როცა მას მსოფლიომ უპასუხა გადამწყვეტად და ერთიანად, თუმცა დაგვიანება მილიონობით ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. ვართ მზად მსგავსი საფასურის გადასახდელად. Დროა გამოვავლინოთ ჩვენი ერთიანობა ჩვენი საერთო მიზნისადმი.
ხუთი უკრაინული ქალაქი რუსთავისგან ჰუმანიტარულ დახმარებას მიიღებს. მერი სარეზერვო ფონდიდან გამოყოფილი თანხით, კერძო ბიზნესის დახმარებით და სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობით პირველადი მოხმარების ნივთები შეგროვდა. უკრაინის დასახმარებელ აქციაში რუსთავის საკრებულოს წევრებიც ჩაერთნენ. ჰუმანიტარული ტურიზმის ტრანსპორტირებას რუსთავის მერია საქართველოს მთავრობის დახმარებით უზრუნველყოფს. Rustavica, Rustavelevi, ce uertit? Ceni modzme erisada, kuernis, mimart, solidarobisada, hardaceris, kamuhatuis, akcijas, humanitarul tvirti Shegrovda, da, ca igzauneba, uahlo este trepši, ucrainaș. Absolut, uratvala municipalitatea mea. Ceni administrație uertit, uertit, armodine, tvirti, esaris, pirvela digiandat, svis, mohmare, bisnitebi, aris, paušta, koiba, ceni activ uratgava, gzeleb. Humanitarul მიმართულებით ამ ტვირთის მობილიზებას მთელი რეგიონის მასშტაბით და ქვეყნის მასშტაბით და აქტიურად ვართ ამ პროცესში ჩართულები. ეს რაც უკრაინაში ხდება არის ძალიან მძიმე დღეები უკრაინისთვის და თითოეული ჩვენგანისთვის. რუსთავი დამეგობრებულია ხუთ ქალაქთან უკრაინის, ჩვენ მათთან ბოლო დღეების განმავლობაში ჰქონდა კომუნიკაცია და სწორედ მათი საჭიროებებიდან გამომდინარე დავგეგმეთ ჰუმანიტარული ტვირთის შეგროვება. დღეს ვასრულებთ, თუმცა ეს პროცესი კიდევ გაგრძელდება, ეს იქნება პირველი ეტაპი და საჭიროებიდან გამომდინარე ჩვენ ისე ვიქნებით ჩართული. საქართველოში მყოფი უკრაინის მოქალაქეები, რომლებმაც საკუთარ ქვეყანაში დაბრუნება ვერ შეძლეს, მოინახულეს და პროდუქტები გადასცეს გენდერული თანასწორობის საბჭოს წევრებმა. სასტუმრო თბილისი ცენტრალი დღეისთვის 35-მდე უკრაინელ სტუმარს მასპინძლობს, მათ შორის ორი მცირეწლოვანი ბავშვია. მათ საკრებულოსა და გენდერული თანასწორობის საბჭოს წევრებმა სრული მხარდაჭერა გამოუცხადეს. Genderul საბჭოს წარმომადგენლებმა გადაწყვიტეთ ერთ-ერთ სასტუმროში მცხოვრებ უკრაინელ მოქალაქეებს დახმარებოდით. Ეს არ იქნება ბუნებრივი ერთჯერადი დახმარების აქტი და ყველა საჭიროების გათვალისწინებით, რაც მომავალშიც მათ ექნებათ, მაქსიმალურად გვერდით დაუდგებით და დავახმარებით. ის საკრებულო ვაგრძელებთ ჩვენი უკრაინელების ხარდაჭერას. ეს დღახლა ჩვენ ვიმყოფებით თბილისის ცენტრში, თუმცა ჩვენ ყველა იმ ლოკაციაზე, სადაც არიან უკრაინის მოქალაქეები, მივალთ და ყველანაირ ხარდაჭერას ჩვენ მათ აღმოუჩენთ. თქვენ იცით, რომ მერია მუზრუნაკო ისინი უფასოდ გადაადგილდებოდნენ დედაქალაქის მასშტაბით, ასევე მატერიალური დახმარება, პროდუქტები და რაც ყველაზე მთავარია, თქვენ იცით, რომ ყველა სასტუმროს ყველა ხარჯი აუნაზღაურდება, ესეც სახელმწიფოს გადაწყვეტილება. ეს იყო დღეს კურიერის პირველი გამოშვება. მე 9-მდე გემშვიდობებით.